უნდა გავქმდეს თუ არა სკოლის დამამთავრებელი გამოცდები. Რა თქმა უნდა, არ უნდა გავქმდეს, რადგან ახალგაზრდამ უნდა ჩააბაროს ეს, ანუ სისტემა მურად უნდა მოუყაროს თავის ცოდნას და ამ გამოცდებით მისი ცოდნა გამოიცდება, ასე რომ ვთქვათ. მე12-ში უნდა გავქმდეს, მე მგონია და აი საბაზო საფეხურზე უნდა იყოს. Ara, შემეცეთ არ უნდა გავქმდეს, იმიტომ რომ კარგია, როდესაც ბავშვები ყოველთვის მზად არიან ყველა საგნისთვის და არა მარტო ერთი საგნისთვის, ან ორისთვის. Ან იმისთვის, რასაც აბარებენ და პროფესიულისთვის ჭირდებათ, ანუ ყველაფერში უნდა იყოს ადამიანი გათვითცნობიერებული, რომ არა, ნამდვილად არ უნდა გავქმდეს. იმიტომ რომ ბავშვებმა უფრო მეტი ცოდნა შეიძინონ. Საჭირო ძალიან. Ან სკოლის დამთავრებელი გამოცდები, მაგალითად მე როცა სკოლა დავამთავრე, ახალი შემოსული იყო, ცოტათი წერსი იყო, მაგრამ ფიქრობ რომ მნიშვნელოვანი იყო, რადგან ამოწმებს ცოდნას სხვადასხვა საგნების. ჩემი აზრით არ უნდა გავუქდეს, იმიტომ რომ ხა მე მე-4 კურსზე ვარ და ეკონომიკაზე ვწავლობ და ამ ბევრი ეტაპების გავლა მომიწია რა. ხა ამდილად რომ ჩამიბარებინა და მოხვედრილიყავი და ხა ასე მარტივად თუ მივცემთ სკოლის მოსწავლეებს საშუალებას, რომ მოხვდნენ უნივერსიტეტში, არ იქნება მისასამებელი ფაქტი აშკარად. არ უნდა გავქმებულიყო. მე თუ მკითხავთ, ყველა საგანში უნდა ყოფილიყო გამოცდა. ეს უნდათ ახლა ჩვენ ბავშვები, ისაც ზარმაცობენ, ხო? ყოველ წელწადს უნდა იყოს გამოცდები კლასიდან კლასში გადასაყვანი, რომ ბავშვმა იგრძნოს ყოფნა კონტროლის ქვეშ. არა, არ უნდა გავუქმდეს სკოლის გამოცდები, იმიტომ რომ გავიგოთ ბავშვის შესაძლებლობა, შეძლებს თუ არა გაგრძელება და მომავალთაობას, უნდა ასევე განათლებული ვყავდეთ ახალგაზრდები. მოსწავლე უფრო ეჩვევა გამოცდებს რა ნელ-ნელა და ემზადება ეროვნულებისთვის. ჩემთვის ეს არის ყველაზე კარგი ალტერნატიული გზა იმისთვის, რომ ეროვნულებისთვის მზად და კარგად ვიყოთ რა, რომ ანუ კარგად იყვნენ მოსწავლეები, რომ ჩააბარონ. არ უნდა გავუქმდეს ნამდვილად. თუ კი გავუქმდება, მაშინ ბავშვებიც აღარ მოემზადებიან და აღარ ისწავლიან. მე მგონი არ უნდა გავუქმდეს.